შეხვედრაში, როგორც კი დასრულდა, მათი აღნიშნა, რომ ფიქრობ, რომ ცხოვრებაში რა ჩვენ თავს ხმება ჩვენივე გადაწყვეტილების შედეგია და ძველი პასი იოსელიანი მარჯვენა და მარცხენაზე გაიწორა და არტყა და ულამაზესი გოლი გაიტანა. 2-3. 2-3 60-ე წუთზე პირველ შემთხვევაში თუ ვთქვით რომ იოსელიანის დარტყმის შემდეგ ავტოგოლი იყო, ეს კი იოსელიანის დამსახურებით ეს გოლი. მართლა სრულად მისი დაწოდება დაჯარიმაში იოსელიანი იბრძოლეს. ფურთისთვის დარტყმა და გავიდა გოლი იოსელიანს გაქვს უმნიშვნელოვანესი გოლი თავისი გუნდისთვის. 1-0. დაწინაურდა მასპინძელი გუნდი, გივი იოსელიანი გატანილი გოლის ავტორი. ჩატოდება და პირველი გოლი სანტრედის მიმდინარე სეზონში 62 წუთზე ანგარიში ხდება 1-3. იოსელიანმა დაარტყა, მაგრამ იქ დავინახეთ რომ იოსელიანი მარჯვენა ხუდა. იოსელიანი ჩატოდება საჯარიმაში და პერფიდენტია. ვა! 3 მტრედია და ახლოს არის სანტრედია. კაპიტანი საჯარიმოში და 2-2 წინაძელთან ნათან ჟუნიორი გამოეხმაურა კაპიტნის საქართველოს ჩემპიონი გახდა. ამასობაში კარგად თამაშობენ საპრედიელები შეტევაში 3-3 არიან ისინი. როული მოქმედება საჭირო. არაბიძე ძალიან კარგია, კიდევ ერთი დიაგონალური გადაცემას აკეთებს იოსელიანი, მისთვის იდეალური პლასტარია და საფრთხეა და და მცირე მარცხით აცილა. კარგად მოჭრა ახლა. იოსელიანი გადაეღობა მის დარტყმას. იოსელიანია და წინ დაჯარიმაში ჩაატოდა. იოსელიანი უკვე მეტოქის ნახევარზე აქვს, კულტურა ჩაირიქი გაიქვე. მინაჩუნე გურცი იოსელიანი შეუძლია დარტყმა და დარტყმა იქნება აკორთანა. სამტრედიელი ფეხბურთელები იგურიცე, იოსელიანი ეს ფეხბურთელი დარტყმა. მე ხომაგები გოლშელიანი, იოსელიანი უნდა. ვა, წესიშული დარტყმა. საჯარიმოში დარტყმა და საუბრეთ სამტრედიელში. ჯარიმა შეკარგე ხარ, ზოგი
ჩვენ ნახოთ ეს ეპიზოდი ძალიან საკითხო ჩაათოდა. იგი იოსელიანი გახდა ეს მეკუთელი. ხურობეთ რა თქვა, მარცხენა მარჯვენა მოედნისენში მისი ქუჩაც კი არსებობს თითქოს სულ იოსელიანია ყველგან და ესაა ინტერესოა. დრო აქტიური ფეხბურთელია და პროდუქტიული.